ჩვენ საბუთებით რა შეიძლება? გეტყვით. აუ, კამერა ჩართე რა. ჩართულია, ჩართულია. საბუთები წარმომიდგინე. დათო! ვინ არის დათო? დათო, როგორ ახარ დათო? დათო ვინ არის? სინანჯე. კი ბატონო, საბუთები მომიკითხე. საბუთები თუ არ მაქვს ავჭერ. არა, მაშინ ისე ახალი ჩამოსული ვარ სოფლიდან, საბუთები არ მაქვს. მერე სახელდაკვარი მიხარით მაშინ. არა, ეს არ მიყვარს. მე ხო მანქანა არ მიყვარს არ არის რა? არა, ეგ რა პრობლემაა? თქვენი კურმიტაშვილი ეკა. ყურშიტაშვილი ეკატერინე, მე იგი მღელავი, დიახ. ეკა. ქალბატონო ეკა, მგზავრს გვედი რატო არ ეკეთებთ? აი კითხე. მეკეთა, მეკეთა. არა, ზურგს უკან ქონდათ და გადაწეული გაკეთება არ არის ქალბატონო. 40 ლარიანი ჯარიმით დაჯარიმდებით მგზავრის მიერ გვერდის დამაუყენებლობისათვის. კარგით. არა, დავალოდეთ. დიახ. შანსები გვაქვს, რომ წინარე დღეს ან ჭანტურიას დაურეკოთ? რა ვიცი, შანსები მე ვერაფერს ვერ გეტყვით, ზოგადად დარღვევა არის და დარღვევაზე ადმინისტრაციული ეგ იმედია, 40 ლარი არ მომდიდრებს, მაგრამ მაინც. კი ბატონო. საერთოდ არ დასაწყისი. პატივცემულო, თქვენ თუ დაუკავშირდებით, კი ბატონო, ჩვენ ფიზიკურად ვერ დავუკავშირდებით. აი ყურე, ცინალიძე გამო. ბატონო? არა. ვერ გავიგე უყეცრავად. არაფერი, თქვენთვის არ მოგვიწევს. თქვენ ნელა თუ განაჩენი. რას ეგ რა მაინტერესებს? რა ვერ დაიმახსოვრეთ ჩემ მანქანის ნომერი არ უნდა გამეჩერო. არა, მე არც გამიჩერები ხართ, პირველად იმან გაჩერებთ. გამეჩერა თავგასებული როა? რა გვარია მითხარი? ვის მეუბნებით, არ ვიცი. თანამშრომელი თქვენ. გვერდზე რო გიზის. ჩემი მეწყვილე? კი, შენი მეწყვილე. რა ნომრები ხართ მითხარი? ცინალიძე მითხარი. 306 ეკიპაჟი არის. მალე 305 ხო ვაყიდე იმდან. არა, არ ვიცი მე, აქ არ გამიჩერები ხართ, პირველად გაჩერებთ და. არ ვიცი. ადამიანურად პატივს ხო? გიყიმით იმიტომ რომ ადამიანურ პატივს გცემთ, მაგრამ დაიმსახურეთ ის, რომ ადამიანმა გამარჯვება გითხრათ და უშუალოდ არა, ჩემთან 40 ლარის დედა შევეცი, იცი რამდენი 40 ლარი მაქვს? ჩემთან რა პრეტენზიები გაგაჩნიათ, ვერ ხვდები. არაფერი, პროსტა რაღაც მეებივით ნუ იქცევით რა, ეხა არ მინდა ის ყველაფერი. არა, მე როგორ მოვიქეცი, უკაცრავად პირველად გაგაჩერეთ, დარღვევა შევნიშნე და არც აქამდე მეკეთა რა, არა, გადმოსაწევი იყო არა, ზურგს უკან იყო და მაგიტო. რა, იცი როგორი ძალიან ძალიან დაბალი დონის თემაა რა. რას გულისხმობთ, ვერ ხვდები დაბალი დონის რა არის, დარღვევა რო შევნიშნე და მე მოგესალმა, მადლობა მითხარი რომ მოგესალმა, მაქედან დავიწყე და ისეთი პონტია რა, თორე 40 კი არა 80-იანი გამომიწერე და უკეთო დედის ქინებაზე ჯარიმა რამდენია, ეგეც იკითხე რა და მოდი მერე ჩემ. ადი ახლა თავისთავად. მომინება. არაც არ დღეში გადაიხადეთ. გამარჯობა, საავტომობილო პოლიცია. თქვენი საბუთები შეიძლება წარდგინოთ. პეკინზე ტელეფონზე საუბრობდი თავი. პეკინზე ის ერთი ყლე რო იმან გადმოგვცა, სამსახურიდან რო უნდა გავარღვიოთ. ხო, რატო უძელებს ქალბატონო? მეც გადავიწვევ შენ დედას შევეცი ხო და ეკა თქვა ხო, ეკა თქვა. ქართულად არც გადაწყვეტილება ყველაზე რთული არის ქალბატონო, თვითონ რთული არის ხო და ანუ შენ კიდე დათო ცინალიძე დაგეიკავსე დედას გიკითხულობსე და ჯერ იმის გამო რაც მაგან გააკეთა რამოდენიმე დღის წინ და მერე კიდე აი აქ იცნობ? ვიცნობ. კი. იკალოს ერთ დედას შევეცე, თამაში გავიტანე. ანუ პრობლემა არა გაქვს ხო რომ გამომწეროთ შესაბამის საჯარიმო. ეს ჰა. პეკინზე. დიახ, პეკინზე საუბრობდით. დიახ. გადმოგცეს გადმომცეს და გაგაჩერეთ შესაბამისად. აი გენაცვალე ერთი წუთით 10 ლარის დედა შევეცე, იმდენი 10 ლარი მაქვს რომ ნახავ საქართველოს ბიუჯეტს. არა, მაგ არაფერ შუაში არ არ დაგაწერინა რა. რატო არ საუბრობდით ქალბატონო ეკა? გოგა. რა შვები? ბაჟაძე ვარ გაჩერებული ტელეფონზე ლაპარაკის გამო, იცი რის გამო? პეკინზე ვლაპარაკობდი ტელეფონზე და ის ყლე რო გითხარი, გახსოვს ტელეფონის ნომერს რომ არ წმინდა და რომ მირეკავდა და მაწუხებდა. აი იმ ტიპმა გადმოსცა ვიღაც სხვა მორიგებს, რომ. თურმე ეკა ტელეფონზე ლაპარაკობდა და სად ერეკლე სად შემიყლევ, მაგის დედა შევეცი, სანამ არ დავურეკავ ვიღაცას და დედას არ მოვუტყევ, არ დაიჯერებ. გადმორეკე და არ დააწერე დედა. რა ნომერი, ბორტის ნომერი მითხარი? ჩემი? კი. ჩემი არის საძახის 308. 308. კარგი თიშა. ალიო. კარგად, შენ როგორ ხარ? რა უნდათ ამ პატრულებს, კაცო, ნერვებს მიშლიან, აღარ შემიძლია რა. ისა, დათო, ნელა დავდივარ, მაგრამ ტელეფონზე ვლაპარაკობდი. დათო, შენ სავსით ვარ, ტელეფონზე ვლაპარაკობდი პეკინზე და ესენი გამომეკიდნენ ვაჟაზე. რას ქვია შხარა და ჩხარა არ დავდივარ, ნელა დავდივარ. ხო, მაგრამ სად ერეკლე სად ისაო, ხო, პეკინზე ვლაპარაკობ და ვაჟაზე მაჩვენებენ და ვიღაც ტიპი მყავს აუ დათო, ვნახე რა. ტელეფონზე ვლაპარაკობდი პეკინზე, გადმოგვცეს და აქ მაჩვენებენ ვაჟას და ეს ტიპი გადაკიდებული მყავს, გახსოვს შენი ტელეფონის ნომერი რო ჩავაწერინე, მე ციცინარიძესთან დარეკე მეთქი ეხლა ხო და როგორი როგორ უნდა ჩემი დაკერვა განახეთ ხო? გახსოვს, ეგ ტიპია, შემაწუხა იმენა. არ ვიცი მაგის ბორტის და მაგის დედაც მოვტან უკვე აღარ შემიძლია დათო რა. ხო, ეხლა იმან გადმოსცა ვიღაცებს და გამაჩერეს, ამათმა გამაჩერეს და მაგის ბორტის ნომერსაც ვიკითხავ ეხლა. დაჟე მე ჯანყარაშვილსაც ვუთხარი და მითხრა რომ მაგა დედას უპირებო პროსტა თუ კიდე რამე გაგვიძახს მითხარიო. ერთი ორი კვირის წინ იყო ეგ ამბავი. უფრო ადრე დაჟე. თქვენ ნომერი შემახსენე? ბორტის? 308. 308 არის ეს, მე ვინც გამაჩერა და ვინც გადმოგცა იმან ის რომელია? ის არის 305. 305-ია ის ვინც გადმოგცა. გადაკიდებული რომ მყავს და ნელა დავდივარ, რატო შენ თავს ხვდება ყველაფერს თავს, ნელა დავდივარ. მოდი გადმორეკე ცინარიძე და კარგი, კი ბატონო, მოდი მე მანამდე გადაგამოწმებ, თუ რამე პრობლემა არ არის და თუ დარეკეს მანამდეც. კი ბატონო, პროსტა პრობლემა ხო არ არის? ხუთიანს უთხარი რომ დედა გაქვს მოტყნული ხო? კარგი, მაგრამ არ გინდა ეს უძველობა და ის რა, შე. ხო რა, ეკას მოგონილია ეგ ექცემა ხო. კაი. პროსტა დედას სამსახურიდან გავაგდებ. არა, მომისმინე. გადაიცი რომ ტრაკი დააყენე თორე შენც მოისმინე ხა ვის ველაპარაკებოდი. ხო, არა, ეგ პრობლემა არ არის. ჩემი ოჯახის წევრები არიან ეგენი. მაგ დავდივარ ესეთი გაბლატავებული გაიგე და არაფერ შუაში არ არის ჩემო კარგო, გაბლატავ, უბრალოდ აქ ელემენტარული რაღაცაა. ჯარიმებს მიწერენ. კი ბატონო. რა თქმა უნდა, კი ბატონო, მჯერა ქალბატონო. ეგ თემა არ მაწუხებს მე. მჯერა, მაგის გამო არც გამიჩერებიხარ. უправობაზე ვარ დაჯარიმებული, მაგრამ ცინარიძეს არ გამერკე, ამიტომ დათო იცი რა მე უპრავობაზე ვარ დავაწერინე და თვითონ კი ბატონო, არა მესმის, კი ბატონო. გეხვეწები რომ ვიღაცამ გადმოგცა, ვიღაცა გადმოგცა, ვიღაცა არ ვარ რა, აი სვეტში არ. მესმის, ხო არაფერს არ გეუბნები ბეკა. აი გადაამოწმე. კი ბატონო, დამელოდე, კაი? რა არის? ჰა? ეგ არის? ისა რა ქვია, ეს 7-7 რო გადმომცა 305-მა. ეგ გავაჩერე მოკლედ რა, ყურშიტაშვილი ეკა არის. ვერცხლისფერი X5-ია მოკლედ. ტელეფონზე ვსაუბრობდიო, კი ბატონო, მაგრამ იმას დაურეკა, არ ვიცი რა ესო ისე მცინარიძეს ველაპარაკები ეხაო და ვიღაცას კიდევ მოკლედ და არ დაგაწერინეთ აგე ხო, შეიძლება მაგაზე გეძახის ეხლა. გისმენთ? დამიკავშირდე.